ძალადობა ქალების წინააღმდეგ ეს არის ზოგადად საზოგადოების პრობლემა, ეს არ არის უშუალოდ ორი ადამიანის პრობლემა. ამ შემთხვევაში საზოგადოების მეტი ჩართულობა არის საჭირო, რომ აღიკვეთოს ეს დანაშაული. როდესაც ამ ძალადობას ადგილი აქვს ოჯახში, ამ ძალადობის მსხვერპლი არა მხოლოდ ქალი არის, არამედ ის მომავალი თაობა, რომელიც შემსწრე ხდება ამ ძალადობის და რომელსაც ფსიქიკურად ასნეულებს რეალურად ეს ამგვარი ფაქტები. კაცების დამოკიდებულება მგონია, რომ უფრო ინდიფერენტული არის, იმიტომ რომ როგორც აღვნიშნე, ანუ ხშირად ეს მოიაზრება იმ ორი პიროვნების უშუალო პრობლემად და შესაბამისად ჩარევა ამ პრობლემის განმუხტვის მიზნით მიაჩნია კაცებს არასწორად. თანადგომის გრძნობა უნდა გაძლიერდეს ამ საზოგადოებაში. 25-ში არის დაგეგმილი აქცია ქალთა წინააღმდეგ ძალადობის დასაგმობად. მოგიხმართ ყველას, რომ მოხვიდეთ და მხარი დაუჭიროთ.